შემოგვიერთდა ზღვის უბანში მდებარე ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი. დაგვრცეთ მამა დავით, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. მამა დავით, აი რეზონანსული სინოდის სხდომის შემდეგ, რომელიც 31 ოქტომბერს გაიმართა, ყველა ველოდებოდით კვირის წირვას და პატრიარქის ქადაგებას და პატრიარქმა ბრძანა, რომ მას არ ექნებოდა გუშინ ქადაგება და მას ექნებოდა მხოლოდ შეგონება. პატრიარქმა მოგვიწოდა, რომ პატივივცეთ, გავუფრთხილდეთ ეკლესიას და ჩვენს ქვეყანას. ასევე პატრიარქმა გვაკურთხა, რომ გუშინ ყველას მთელ ერს წაგვეკითხა ერთი თავის სახარებიდან. ჩვენ გვინდა რომ აი ამ შეგონების ირგვლივ ვისაუბროთ. ბრძოლა ეკლესიაში ზოგადად ეს არ არის უცხო. ეკლესიის ისტორიის მანძილზე ჩვენ ხედავთ, რომ მისი დაარსების დღიდანვე იწყება ბრძოლები და ეს ჩვეული მოვლენა არის. თუმცა თუ გავითვალისწინებთ ეპოქას, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ეს არის ინტერნეტის ეპოქა, კიდევ უფრო მტკივნეულად და მძაფრად აღიქმება ეს ბრძოლები, იმიტომ რომ თითეული ადამიანის ყურამდე აღწევს, გულამდე აღწევს და გვაზიანებს ალბათ. აი, საინტერესო არის თქვენი აზრი, რას ნიშნავს პატრიარქის შეგონება, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ეს შეგონება მივიღოთ და გავაცნობიეროთ და დავემორჩილოთ მის უწმინდესობას. დიახ, აი ყველაფერი ესე მოკლედ მიმოვიხილეთ, გავშალოთ ეს საკითხები. ძალიან სამწუხარო რამ მოხდა ის რომ ესე იგი აღდგა მთავარი, რომელმაც რაღაც ურჩობა გამოიჩინა და პატრიარქმა ამას ძალიან დიდი გულისწყრომა მოყვა, ეს იყო შულის კანონის უხეში დარღვევა და მთელი ერი დადგა ერთად წმინდა სინოდის 42-მა წევრმა, მთავარმა და მათ შორის პატრიარქმა ძმური სიყვარულით გადაწყვიტეს რომ შეეგონებინათ და სინანულისკენ მოუწოდეს, მაგრამ არ ინება ჭყონდიდის ყოფილმა მიტროპოლიტმა შეგონება და რაღაც აშკარად წილისწამბრული სიტყვებით მოიხსენა ჩვენი პატრიარქი და ყველა შეგვაწწუნა ამ მოვლენამ, მთელი ერი გაერთიანდა, როგორც პატრიარქმა აღნიშნა თავის შეგონებაში და მან სულ 2 წუთი ისაუბრა სამების ტაძარში, გუშინ ყველა ელოდებოდა თუ როგორ წარდგებოდა პატრიარქი ერის წინაშე, საზოგადოების წინაშე და ისევ ჩვეული სიყვარულით, არანაირი აგრესია, სიყვარულით ყველას მოუწოდა და თანადგომისთვის მადლობა გადაუხადა. მთელი ერი მართლაც შემოიკრიბა, საჭირო რომ ყოფილიყო მთელი, მე ესე მჯერავს რომ 99% დადგებოდა იქ, უბრალოდ კვირადღე იყო, ზოგი ვერ მოახერხა თქვათ სამებაში ასვლა, მაგრამ პატრიარქმა რაც დათესა ჩვენს ერში, ეს მართლაც თვალშისაცემი არის. პატრიარქის მოღვაწეობა, მთელს ერს უყვარს ჩვენი პატრიარქი, იქ ჩვენ დავინახეთ რომ არა მხოლოდ მართლმადიდებლები, არამედ სხვა რელიგიის და კონფესიის წარმომადგენლების მივიდნენ პატივისცემის გამოსახატად და ჩვენ პატრიარქი გვიყვარს არა იმიტომ რომ მას მხოლოდ დადებითი თვისებები აქვს, უსაზღვრო სიყვარული ყველას მიმართ, არ მეგულება პიროვნება რომ მას არ უყვარდეს, ყველას ეკითხება რჩევას, ყველას რჩევას ითვალისწინებს, ძალიან დიდი თავმდაბლობით გამოირჩევა, ძალიან დიდი სიყვარულით არის გამშვალული ღვთისა და მოყვასის მიმართ, მაგრამ ყველაზე მეტად იმიტომ ვაფასებ ჩვენს პატრიარქს რომ მან ერი ქრისტესკენ წაიყვანა. ეს არის წყემსის უპირველესი მოვალეობა, რომ ერი მიიყვანოს ღმერთამდე, ქრისტემდე და პატრიარქის აი ამ ათეულობით წლების მოღვაწეობა ნამდვილად შედეგიანია დღეს რაც ჩანს, რომ ამდენი ეკლესიები, მონასტრები, სასულიერო პირები და ვის არ უნდა ჩვენი პატრიარქი. ხო, აი პირდაპირ კავშირში არის ვის არ უნდა ქრისტე, ვის არ უნდა ღმერთი. რა თქვა ისეთი პატრიარქმა, ან ვის რა დაუშავა ისეთი, რომ თქვათ, ვინმე არ მიიღო ჩვენი პატრიარქი. ეს არის მართლაც წმინდა განსახიერება ჭეშმარიტი მწყემსისა ჩვენი პატრიარქი და არავის არ ეპარება ეჭვ იმაში, რომ პატრიარქზე შეტევა ეს ჩვენს ეკლესიას თავად ქრისტეზე შეტევა არის, უფალი როდესაც არ აგზავნის თავის მოციქულებს საქადაგებლად, ესეთ სიტყვებს ეტყვის, რომ რომელმან თქვენ შეგიწყნაროს, მე შემიწყნარა, რომელმან თქვენ შეურაცხყოს, მე შეურაცხმყოფს. და მადლობა ღმერთს ამისთვის, რომ აი პატრიარქის გვერდით და იგივე ქრისტეს გვერდით მთელი ერი დადგა და ყოველთვის იდგა უბრალოდ ვერ ვახერხებთ ბოლომდე ხშირად ამორჩილებას რაღაცების გამო, მაგრამ სული და გულით ყველას უნდა რომ იყოს დიდხანს ჩვენი პატრიარქი და იმ მღვდელმოქმედოს გუშინ პატრიარქმა ყოველას მოგვიწოდა რომ სახარების ერთი თავი წაგვეკითხა, ზოგმა ვერ გაიგო ეს, ანუ ყოველდღე ერთი თავი თუ კონკრეტულად ამ დღეს ერთი თავი. და მართლაც აი თუ ჩვენ წავიკითხავთ აი წმინდა გონებით მართლაც აი სახარების ერთ თავს მაინც, იქ არის პასუხი ყველაფერზე. დღევანდელ მოვლენებზე, ანუ
წაიკითხეთ სახარება და თვითონ გამოიტანეთ, ასე ვთქვათ, განაჩენი პატრიარქმა ესეთი სიტყვებით მოუწოდა ყოველას სახარების შემეცნებისაკენ და სახარებაში ჩვენ გვაქვს ჭეშმარიტი სახეები თუ როგორი უნდა იყოს კეთილი მწყემსი, რომელმაც სულითვის უნდა დადოს ცხოვართათვის და პატრიარქის მოღვაწეობაც მართლაც არის თავის შეწირვა ჩვენი ერის, ჩვენი სამშობლოს სამსხვერპლოზე, საგუშაგოზე, ის მარადულ მღვიძარებაშია ერის სიყვარული და ეკლესიის სიყვარული არასვენებს ჩვენს პატრიარქს და როგორ უნდა გაუფრთხილდეთ ჩვენს სამშობლოს და ჩვენს ეკლესიას. ყველაზე მეტად საკუთარი თავის გამოსწორებით და საკუთარი თავის ქრისტესადმი მიძღვნით. ჩვენ ვართ რა ჩვენი სამშობლოს და ჩვენი ეკლესიის შემადგენელი ნაწილები. თუ გინდა რომ კიდევ უფრო მეტად აღორძინდეს ჩვენი სამშობლო, ჩვენი ეკლესია, ჩვენში უნდა იყოს ეს პატიოსნება, ჩვენში უნდა იყოს ქრისტესული, რადგანაც როგორც მთავრობის, ასე ვთქვათ, მაღალი ფენების და კადრების დადგენა, ისე სასულიერო პირების არჩევა ხდება უბრალო ხალხიდან, უბრალო მრევლიდან და თუ აქ ყველაფერი იქნება მოწოდების სიმაღლეზე, მაშინ ზედა იერარქიაშიც ყველაფერი იქნება მოწოდების სიმაღლეზე. მე ძალიან გამიხარდა, რომ ამ ძიმე განსაცდელი ჟამს, როგორც პატრიარქმა თქვა თავის შეგონებაში, მთელი ერი დადგა ერთად. იქ ზამებაში ჩვენ ნახეთ, რომ ალბათონი პრეზიდენტიც იყო, მთავრობის ყველა წარმომადგენელმა ღრმა მხარდაჭერა გამოუცხადა ჩვენს პატრიარქს და ეს არის ძალიან უნიკალური რამ და ძალიან დიდი შედეგი. და ასევე სხვა რელიგიების წარმომადგენლებმა და სანამ პატრიარქიც ამ შეგონებას მოგუწოდებდა, თქვენ ახსენეთ მთავრობის წევრებს და კუშინ პრეზიდენტმა ბრძანა, რომ შეტევა პატრიარქის შეტევა ეკლესიას ესაა შეტევა სახელმწიფოზე. გუშინაც პატრიარქმა ბრძანა, რომ გაუფრთხილდეთ სამშობლოს და გაუფრთხილდეთ ეკლესიას, ეს არის ჩვენი სიძლიერე. აი ყოველთვის მართლაც ჩვენი ისტორიის მანძილზე სარწმუნოება ეკლესია და სახელმწიფოებრივი გადაჭაჭული იყო. გუშინაც ხო ამ მოლოდინის ხედავთ რეალდებოდა რომ შეიძლება პატრიარქს რაღაც ესაუბროთ დეტალებზე ვინმე განეკითხა მან ჩვეული სიბძნით უბრალოდ სიყვარული და ისევ მადლიერად მიმართა საზოგადოებას დამეთ კიდე ბევრი მაგალითი გვიჩვენა ვინც კარგად დაფიქრდება და გამახვილა პატრიარქმაც ეკლესიის და სახელმწიფოს ერთობაზე და გაფრთხილებაზე აი ამ კონკრეტულ პასაჟზე თქვენი შეფასებაც საინტერესოა ესე იგი თუ გადავხედავთ ჩვენი ეკლესიის ჩვენი ერის ისტორიას ყველაზე წარმატებულები მაშინ ვიყავით როდესაც ერი ემორჩილებოდა მაღალ იერარქებს, სამღვდელოებას და ეს არის მართლაც უნიკალური შემთხვევა, რომ ისე იგი რაც მოდის ის საღვთო სიბრძნე ზევიდან, ამას ღებულობს სასულიერო პირები და ამას აცხადებს. სასულიერო პირის და მით უმეტეს პატრიარქის მოღვაწეობა რა არის? მას აქვს სურვილი, რომ გაერთიანდეს ერი და მთელი ერი წავიდეს ქრისტესკენ. და ეკლესია ხადაგებს დამორჩილებას მთავრობისა და მხედრობის მიმართ თუ აი მართლმადიდებელი რომც არ იყოს თქვა აი ისეთი და ჭეშმარიტი ქრისტიანი მთავრობაში და მხედრობაში მაინც სასარგებლოა ის გონივრულად რომ მიუდგეს ადამიანი დამორჩილება ეკლესიაზე და აი ეს მოძღვრება რომ ეკლესია მოუწოდებს ყოველას მშვიდობისაკენ, ერთობისაკენ ეს ძალიან დიდი შედეგის მომტანი არის და ვინც ამას მიიღებს და ვინც ამას გაითავისებს მიაღწევს წარმატებას და ვინც ეკლესიას დაუპირისპირდება ის შეეხეთქება დიდლოც და შეიმუსრება და ჩვენ ამის უამრავი მაგალითი გვაქვს ეკლესია უძლეველია და დღემდე მოვიდა და ყოველთვის იქნება წმინდა ეკლესია მებრძოლი ეკლესია და ჩვენ ხედავთ რომ არის შემოტევები ეკლესიაზე ეხლა ერთი პიროვნება ჩვენ არ უნდა მივიჩნიოთ მაინდამაინც კონკრეტულ მტერად ეს არის ხის ერთი ტოტი ასე ვთქვათ და ჩვენი ბრძოლა პირველ რიგში არის როგორც პავლე მოციქული ბრძანებს სისხლთან მიმართ და ხორცთან მიმართ, მთავრობათა მიმართ და ხელმწიფებათა, აი ეშმაკის სულის მიმართ, რომელსაც ხშირად ავლენენ ადამიანები. და საერთოდ როგორ ხდება ადამიანის ეს ამაზეც მინდა ვისაუბრო, დაცემა და გადასვლა იმ საეკლესიო საზღვრებიდან. თავდაპირველად შემოდის რა ადამიანში, ან ამპარტავნება ხდება ამღუპელი ხშირად ადამიანისა და ძირითადად სასულიერო პირებისა და თუ გადავხედავთ საეკლესიო ისტორიას, ძირითადად შფოთის შემომტანი იყვნენ მაღალი იერარქიის სასულიერო პირები, თუმცა ეკლესია ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე იდგა, მსოფლიო თუ ადგილობრივი კრებები ყოველთვის ჭეშმარიტ სიტყვას ამბობდნენ. ისე თავდაპირველად ჩვენ განვიკითხავთ მოყვას, ჩვენი ამპარტავნებით ვივიწყებთ ჩვენს სოდებს, მე სასულიერო პირს, მე შეიძლება თქვათ გადავიდეთ წმინდა სინოდზე, თქვათ რაღაც შეურაცხყოფილი სიტყვები, არაშესაფერისი მღვდელმთავრისთვის, მე პატრიარქზე, მე შეიძლება მოციქულებზე და მე უკვე ღმერთზე, ანუ ეს ჭია იზრდება და ბოლოში გაფრინდება საერთოდ, ანუ დაკარგავს ადამიანი ყველაფერს. ამიტომ წმინდა წერილი ჩვენ შეგვეგონებს, რომ ეპისკოპოსი უნდა იყოს ფრთხილი, არ უნდა იყოს შემასმენელი და წამებაიცა კეთილი უნდა აქონდეს მას გარეშეთაგან.
და უნდა იყოს მარადულ მღვიძარებაში პავლე მოციქული ყოველას მოგვიწოდეს რომ დავემორჩილოთ ჩვენს მწყემსებს, ჩვენს მოძღვრებს, რომ იგინი იღვიძებენ ჩვენი სულისთვის და მღვდელმთავრის ეს კვერთხი, რომელიც მათ უყრიათ ნუშისაგან არის დამზადებული, რომელიც არის მღვიძარების სიმბოლო და ჩვენი ცხოვრებით, ჩვენი კეთილი ცხოვრებით, ქრისტიანული ცხოვრებით მადლობა უნდა შევწიროთ ჭეშმარიტ მწყემსთავრებს, ჩვენს პატრიარქს და თელს ერთს მოუწოდებ ჩვენ აქეთკენ და დაუმორჩილებლობა ეს არის ამ პარტავნების ყველაზე მძიმე გამოვლინება. პეტრე მოციქული ბრძანებს, რომ თქვენი სულნი განიწმინდენით მორჩილებით და ჭეშმარიტების. მორჩილება მარხვაზე და ლოცვაზე მაღლა დგას, ხო? რა თქმა უნდა, თუ მორჩილება არ გვაქვს, თვითონ ის რომ ჩვენ ვართ დაბადებულნი, ეს გულისხმობს რომ უნდა ვიყოთ იერარქიული. დაბადებულობა გულისხმობს იერარქიულობას. მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი არის იერარქიული. და თუ კი ჩვენ ამ მორჩილებისგან თავს განვაყენებთ, მაშინ ჩვენ უკვე არა მხოლოდ მღვდელმთავრობისგან, არამედ ქრისტიანობისგან ძალიან შორს ვაყენებთ ჩვენს თავს. რომ ეს ქრისტეს სული, რომელიც დამორჩილდა კაცობრიობის გამოხსნა ჯვარზე ავიდა და მიიღო მძიმესი სატანჯველები ჩვენი გადარჩენისთვის, მამის ეულნებას დამორჩილდა, ჩვენს გვსწავლის მორჩილებით და ყოველს მოგვიწოდებს მორჩილებისგან, რომ მორჩილება და თავმდაბლობა ეს არის საღვთომადლის და მომსვლელი ჩვენზე და აპარტავან ადამიანს შემოსწრავს ღმერთი და სული წმინდას აქვს ეს თვისება, რომ როდესაც ადამიანი არის სასულიერო პირი, აი გრიგოლ ხანძთელის ხოვრებაში მაგალითად, რომ მას შემდეგ რაც ის გახდა სასულიერო პირი, სული წმინდის მადლმა უფრო საცნაურ იყო წმინდა გრიგოლის პიროვნება და ყველამ დაინახა ეს. თუ კი ადამიანი რაღაც საკრულად არა წმინდა სურვილით მოღვაწეობს და არის თქვათ ანაფორაში შემოსილი ჭეშმარიტი მწყემსის საბურველში გახვეული, მაგრამ შინაგანად არ ეთანადება მისი ცხოვრება ამას, მისი საქმე, მისი სიტყვა, მისი მოღვაწეობა. სული წმინდის მადლი ფარდას ღვთის პიროვნებას და ესეც უნდა იყოს ძალიან ბევრი მithქმა-მოთქმა მოყვა ამ მოვლენებს ვიკავშირდებოდნენ, გვეუბნებოდნენ რა ხდება საპატრიარქოში, რა ხდება ეკლესიაში. ნუ რა ხდება არაფერი ისეთი, რაც არ ხდებოდა. ან არ მოხდება სამწუხაროდ. არ მოხდება, ნუ სამწუხაროდ, თუ კი 12 მოციქულში ერთ-ერთმა ქრისტე, ასე თქვათ, გასცა, თუმცა ქრისტე მის სინანულს ელოდებოდა. საკმარისი იყო ერთი სიტყვა ეთქვა იუდას და უფალი მაშინვე შეუნდობდა, მაგრამ მან ის ხოვრება, რაც ღმერთმა მისცა, თვითონ მოისწრაფა და თავი ჩამოიხჩა. ნუ მივემსგავსებით იუდას და ყოველთვის სანამ ადამიანის სულის ხელში იმყოფება, ყველას ვინცაც აქვს ეს მოწინააღმდეგე სული, ურჩევ რომ შეინანოს და სინანული, ისედაც წმინდანები ყველაზე მეტად სინანულს იჩემებდნენ და სინანული ეს არ არის ისეთი რამ, რომ აი რაღაც შეურასმყოფელი, რომ დამნაშავე ხარ შეინანე. აი თქვენ ვინაიდან ეს პარალელი გავავლეთ მამა დავით, აი ზოგი ამბობს რომ რატო აკურთხევს თქვათ ასეთი ესა თუ ის სასულიერო პირი რატომ გამოირჩიეს თავის დროზე, მაშინ შეიძლება იგივე შეკითხვა გაგვიჩნდეს, რატომ აირჩია მოციქულად იუდა მაცხოვარმა. იგი ადამიანს აქვს ეს თავისუფალინება და ხშირად არის რომ ჩვენ იმის მაგევრად რომ მადლიერება შევწიროთ, უმადურობას ვიჩენთ, რა დაუშავა ქრისტემ ერს ხომ არაფერი ცუდი, ბრმებს თვალები აღუხილა, კეთროვანი განსმინდა, მტრები აღადგინა, მაგრამ ჯვარზე გააკრეს. ღვთის რჩეული ერი უმადურობამ ღვთის მკვლელ ერად აქცია და აი უმადურობა ხდება ის ასე ვთქვათ ძიმე წოდვა, რომელიც ჩვენ განგვაყენებს ჭეშმარიტებისგან და ამგვარ ძიმე მდგომარეობაში გვაყენებს, რომ პავლე მოციქული ამბობს, რომ რა გაქვს, რომელიც არ მიგიღებიეს, ხო? და თუ კი მიგიღებიეს, რატომ ხადაგებ ისე, როგორც არ ამიღებულს? ნუ პატრიარქის ხელით არის ნაკურთხი ყველა მღვდელმთავარი, მისი გამოცდილებით და არ შეიძლება იმ გამოცდილების რაღაც მის საწინააღმდეგო შემოტრიალება, იგივე რომ ავიღოთ სახარება, რომელიც წმინდა ეკლესიამ შემოგვინახა, მსოფლიო კრებებმა ბეჭედი დაასვეს, მათ სამოციქულო წარმომავლობას და დღეს გამოდიან თანამედროვე სექტები, იღებენ ეკლესიიდან ამ წიგნს და თავისებურ ინტერპრეტაციას აძლევენ ამ წიგნს და თავისებურად განმარტებენ. ეკლესიის არის ეკლესიას შესაბამისი განმარტებაც აქვს და აი სწორედ ეს პარალელი შეიძლება გაიგოს ამ ყველაფერთან მიმართებაში. დიახ, მამა დავით, აი რაც კიდე მე გუშინდელ შეგონებას მინდა დაუბრუნდე პატრიარქის სიტყვები, რომ გაუფრთხილდეთ სამშობლოს და ქვეყანას და ის ამაშია ჩვენი სიძლიერე. და კიდე ერთხელ აღნიშნე, რომ მართლა ყოველთვის გაჯაჭვული იყო და ოქროს ხანა და ის ეპოქა თამარის თუ დავითის, როცა იყო ერთობა ეკლესიისა და სახელმწიფოს, ჩვენ ვიცით ისტორიიდან თუ რა ზენიტში ვიყავით მართლა ბრწყინვალების და დიდების ერთიანობის. გუშინდელ საუბარშიც, გუშინდელ შეგონებაში რამდენად უნდა ვიფიქრეთ, რომ შესაძლოა ერთ-ერთი ქვეტექსტი, ერთ-ერთი შეგონება სწორედ პატრიარქის ის იყო, რომ
დღეს შეიძლება სწორედ ეს მომენტი და დარწმა პატრიარქზე, რაც ნიშნავს ეკლესიაზე მისი ავტორიტეტის გამო, სწორედ იმის გამოა, რომ ხალხი, საზოგადოება შეიძლება სახელმწიფო სტრუქტურებიც მოწყვეტილია ეკლესიას და გადასულია უფრო ხშირად, აი მაგალითად ძალიან იშვიათია, რომ ჩვენ ვნახოთ ტელევიზიით ხება ეკლესიის, ყოველთვის ვნახულობთ ლანძღვას, გინებაში, აურაცხყოფას და ვისაც არ ეზარება, ყველა ექსპერტია, როგორ უნდა, ესე იგი მართონ ეკლესია. შეიძლება რომ ამის გამოვლენა ბროტის ბრძოლა და ერთგვარი ღმერთის მინიშნებაც. რა თქმა უნდა. ძალიან განკითხვა, ძალიან მარტივი არის შორიდან ეკლესიის განკითხვა, შეურაცხყოფელი სიტყვების როლა, მაგრამ აი ფსალმონის სიტყვები მინდა მოვიყვანო ეკლესიის ბრძოლების მიმართ, რომ ესე იგი რცხვენოდნენ და შეზრწმუნდნენ და მართლო კუნიქცენ ყოველნი მოძულენი სიონისანი. იქმნე დგინი ვითარცა თივაი ერდოთაი, რომელი კი ვიდრე მოფხურამდე განხმა. ესე იგი ვინც ეჯახება ეკლესიაზე კიდევ ერთხელ თქვა და მოუწოდოთ საზოგადოებას და ყველას რომ ჩვენი ბედნიერება, ჩვენი გადარჩენა, ჩვენი წარმატება არის ქრისტესადმი მორჩილებაში და სწორედ ეს ათავისუფლებს ადამიანს ყოველგვარი სიმახინჯისაგან და მანკიერებისაგან, რომ ჩვენ ვართ რა ქრისტეს მორჩილები, პირველ რიგში ვარს ვეუბნებით ცოდვას, ბოროტ-ცოდვებს, ჩვევებს, ვნებებს და უფალი ამბობს ახარებაში, რომ თუ კი თქვენ ზეღმერთი გაგათავისუფლებთ, მაშინ ჭეშმარიტად თავისუფლები ხართ თქვენ, მაგრამ თუ ჩვენში არის ცოდვის მონობა, ეშმაკის მონობა, შეპყრობილი ვართ რაღაც ამ ქვეყნიურით და გვინდა რაღაც გავლენების მომუშაკება, ასე ვთქვათ, ერში თუ ბერში, ეს რა თქმა უნდა ჩვენ დავგცემს ამ ცხოვრებაში ვერ ცოცხლივ ჩაგვაგდებს ჯოჯოხეთში. ამიტომ პატრიარქის ეს სიტყვები, რომ ჩვენი სიძლიერე არის ჩვენი ერის და ჩვენი ეკლესიის ერთობაში, ეს დასტურდებოდა ისტორიის განმავლობაში და ვისაც უნდა რომ იგრძნოს ამ სიტყვების რეალობა, შეასრულოს ეს მოწოდება და ნამდვილად იგრძნობს ამოეჭველი ჭეშმარიტების რეალურ განცდას საკუთარ თავზე და საკუთარ ერზე. დიახ, მამა დავით, ჩვენ არ უდაობთ ბუნებრივია იმაზე, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია არის მტკიცე საფუძველი ჩვენი სახელმწიფოებრიობის. და აი აქედან გამომდინარე, შეტევა ჩვენს პატრიარქზე, რომელიც ღვთის განგებულებით 52 წელია არის მწყემსთავარი ჩვენი ერისა, მწყემსი კეთილი. და ამხელა მასშტაბის პიროვნება მსოფლიო ავტორიტეტი მისი მსოფლიოში ცნობილია, ვიცით, ჩვენ ასევე დიდი სიყვარული ქართველი ერის, ეს გუშინაც ძალიან კარგად გამოჩნდა. არა მარტო მართლმადიდებლების ხაზგასაცმელია. ხოთაშორის გუშინ იყვნენ რომის პაპის მოწოდებით სტუდენტები, რომლებიც რომის პაპმა თხოვა, რომ მიდით და დააფიქსეთ ერთგვარი ჩვენი მხარდაჭერა. ასევე მუსლიმებმა გამოხატეს მხარდაჭერა და სხვადასხვა რელიგიის აღმსარებლობის წარმომადგენლებმა. აქედან გამომდინარე, პატრიარქის წინააღმდეგ წასვლა ნიშნავს თუ არა სახელმწიფო ინტერესების, ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ წასვლა, ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ წასვლას. რა თქმა უნდა, ნიშნავს პირდაპირ გაგებით ნიშნავს ჩვენი ერის ინტერესების წინააღმდეგ წასვლას, ჩვენი ქვეყნის განვითარებას და უარისქმას და ვინც სწავლა პატრიარქის წინააღმდეგ, ის მიდის ქრისტეს წინააღმდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ერთადერთ შემთხვევაში არ უნდა დავამორჩილოთ პატრიარქს, თუ ის მოგვიწოდებს რაღაც არეულობისკენ, შფოთისკენ, მწვალებლობისკენ და ასე შემდეგ, მაგრამ არასდროს არც ერთხელ პატრიარქის აი 42 წლიანი მოღვაწეობა ვიცი ჩვენ პატრიარქობისა, არასდროს ერთხელაც კი მას მსგავსი არაფერი არ უქონს. ამიტომ პირიქით მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალები ეცდებოდნენ ხოლმე რომ სამაგათო რაღაც ეთქვა, მაგრამ თავის სიბრძნით ყოველთვის რაღაც ბეწვისხიძე გვატარებდა. როგორი სიბრძნე და როგორი სიყვარული რომ არ არსებობდა, აი რამდენიც მოვესწარეთ, აი ჩვენი მამები, ჩვენი ბაბუები ემორჩილებოდნენ პატრიარქს და მთელი მთავრობები და მხედრობები გაიარეს მის წინაშე, მაგრამ ყველასთან ჰქონდა კეთილი დამოკიდებულება, აი ყველას რაღაც ისეთ საზომში აყენებდა, რომ აი იყო მინისტრი ამბიონზე აყავდა, რომ წარდეკი ერის წინაშე და იგრძენი, რომ შენ მინისტრი ხარ, შენ პრეზიდენტი ხარ და ყველას ესეთი დიპლომატიური და ჭეშმარიტი ქრისტიანული უდგებოდა, რომ თუ კი უნდოდათ განვითარება და ქრისტესულის მიღება მიიღებდნენ. და მართლაც პირდაპირ გაგებით ნიშნავს ერის წინააღმდეგ წასვლას, თუ ამას დავფიქრდებით და ამას მშელებთ, ეს რა თქმა უნდა ისე არის და თუ კი ვინმე და ვის აწყობს ეს, ხო? ბუნებრივია ჩვენი ქვეყნის წრეებს. ეშმაკის მსახურებს და ჩვენი ეკლესია აკეთებს ძალიან აღასრულებს ძალიან დიდ მისიას. ჩვენი ზოგადად მართლმადიდებელი ეკლესია, მისი მიზანია ყველა ადამიანის ხონება, ყველა ადამიანის გადარჩენა, მოწოდებას ნეობისაკენ, ღვთისაკენ, ერთობისაკენ და ეს რა თქმა უნდა უნარჩუნებს ერს თვითმყოფადობას, რაც რა თქმა უნდა არაწყობს საქართველოს და ქართველი ერის გარეშე მტრებს. იქნება ეკლესია ძლიერი, იქნება ერი ძლიერი. ეს პირდაპირ პროპორციული არის, როგორც თქვით, ჩვენი ერის თვითმყოფადობას საზღვრავს ჩვენი დედა ეკლესია, ჩვენი წმინდა ეკლესია. თუ ადამიანი არ ეზიარება, თუ ადამიანის ახარებას არ გეთხოვებს, თუ ადამიანი ამ მოწოდებებით არ ცხოვრობს, მაშინ ის იღუპება. ადამიანი ვარდება უზნეობაში და
და უზნეობა ჩვენ ვიცით რომ არის მთელი ერების გადაგვარების ასე ვთქვათ საწინდარი და მამა დავით აი გაუფრთხილდით ეკლესიას რა იგულისხმება აი ეკლესიას გაუფრთხილებ მხოლოდ შეიძლება ის იყოს რომ დაუშვათ მე არ ვლანწყო და არ ვაქილიკო ეკლესია აი როგორ უნდა გაუფრთხილდეს თითოეული ადამიანი აი ეს მოწოდება ეს შეგონება თითოეულმა ჩვენგანმა როგორ უნდა აღვასრულოთ აი მე თავიდან ვთქვი და შეიძლება ამ თემის გაშლა რომ მე ჩემი აზრით ეხლა ნუ რა თქმა უნდა ყველა ჩვენებური აზრი გვაქვს და რაღაც დონეზე ჩვენ რაღაც კავშირში ვართ ალბათ სახარებასთან და ჭეშმარიტებასთან რომ ჩვენი თავის გამოსწორებით და ჩვენი თავის ეკლესიაში მისვლით და ჭეშმარიტი ქრისტიანული ცხოვრების დაწყებით არა მოყვასის განკითხვით არამედ საკუთარი თავის განკითხვით და ქრისტეს მაძიებლობით ღვთისაგენ ერთობის ძიებით უნდა დავიწყოთ ჩვენი ეკლესიის გაფრთხილება მე ესე ვფიქრობ თუ კი ჩვენ ვიქნებით ეკლესიის წევრები მაშინ ეკლესიას არც გაულანძღავთ და ჭეშმარიტი წევრები თუ იქნებით და თუ კი დავინახავთ რომელიმე სასულიერო პირის ცოდვას მას გადავეფარებით და არავის არ მივცემთ საშუალებას რომ გაალანძღოს იმიტომ რომ ღმერთმა ქრისტემ თხულებად არა ანგელოზები აირჩია არამედ აირჩია ადამიანები რომელთაც აქვთ უძლურება რომელთაც აქვთ ცოდვები რომ სხვათაც გაუგონ ეს თავად უფლისნება არის რომ ცოდვილი ადამიანები ასე ვთქვათ ცოდვილი ვართ ყველა დაადგინა თხულებად აგრეთვე მინდა ორი სიტყვით შევეხო რას მოხდა ანუ მღვდელმთავრის ცვლილება ჭონდიდის ყოფილი ეპისკოპოსი პეტრე შეცვალა გრიგოლმა ჩვენ ნახეთ პირდაპირ გამოსვლა მეუფე გრიგოლის იქადაგა მან წირვის შემდეგ იქ იყვნენ სასულიერო პირები და რამდენიმე ასე ვთქვათ სასულიერო პირის და მონაზონის გამოსვლა ვნახეთ რომლემაც თქვეს რომ ანუ ჩვენ დავტოვებთ ეპარქიას არ მივალთ იმ წირვაზე სადაც მეუფე გრიგოლი იქნება და აი ამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა რომ ჩვენი მიზანი არ არის რომელიმე კონკრეტული სასულიერო პირი ჩვენი მიზანი არის ქრისტე ამიტომ არის პატრიარქი დიდი რომ მან ჩვენი მიზანი გახადა ქრისტე ჩვენი მიზანი გახადა ღმერთი მიუხედავად ჩვენი დიდი სიყვარულის პატრიარქის ჩვენ არ ვაკერპებთ პატრიარქს არამედ აი ესეთი მამობრივი სიყვარულით ვაფასებთ მას აი რა ხდებოდა პირველ საუკუნეში კორინთოში ესეთი არეულობა იყო რომ მე პავლესი ვარ მე კეფასი ვარ მე აპოლოისი ვარ და ამბობს პავლე მოციქული რომ განმეყოფილ არსა ქრისტე ნუ პავლე ჯვარს ეცვა თქვენთვის ანუ სახელის და მიმართ პავლესის და ნათელიღაც თუ კი ჩვენ გვინდა ცხოვნება და გადარჩენა როგორც ვიცით წმინდა სინოდის განჩინება ღვთელმოქმედება აქვს შეჩერებული ჭონდიდის ყოფილ მიტროპოლიტ პეტრეს ამიტომ მასთან ასე ვთქვათ ვერავინ ვერ მივა წირვაზე გაგებით აღსარებას ვერ ჩააბარებენ და საიდუმლოებას რა თქმა უნდა ვერ აღასრულებს დროებით თუ კი მომავალი გვიჩვენებს რა იქნება ნუ ეს ჩვენ არ ვიცით მაგრამ მე აი ძმური თუ დაძმური სიყვარულით ეს არ არის საწყენი ყოველას მოუწოდებ ყოველას შევაგონებ რომ ნებისმიერი წირვის დროს არა კონკრეტული სასულიერო პირი არამედ თავად ქრისტე მოქმედებს როგორც აი რომელნი ქერუბიმთას საიდუმლო ლოცვებში წერია რომ შენ ხარ შემწირველი და შეწირული თავად ქრისტე არის შემწირველიც და შეწირულიც და გარეგნულ სახელს გრიგოლი იქნება პეტრე იქნება პავლე იქნება ნუ მივაქცევთ განსაკუთრებულ რაღაც ყურადღებას ვისაც დაგვიდგენს წმინდა სინოდი ეს უმაღლესი ორგანო ჩვენს ეკლესიაში ჩვენი პატრიარქი უფალი ვისაც დაგვიდგენს იმასთან მივიდეთ და იმას დავემორჩილოთ და იმის მაგალითი რომ ჩვენ არ უნდა მივიჯაჭოთ მრევლი ჩვენზე სახარება გვაძლევს იოანე ნათლმსემელი რომელმაც იხილარა ქრისტე თქვა რომ მე არ ვარ ქრისტე არამედ აი ქრისტე დარგი ღვთისაი რომელიც აღიღებს კაცობრიობის ცოდვებს და მას უხაროდა იმ სიძის სიხარულით რომ თავისი მოწაფეები ანდრია პირველწოდებული და იოანე ღვთისმეტყველი ეს ორი გამორჩეული მოციქული შეუდგნენ ქრისტეს ეს არის ჩვენი სიხარული რომ ქრისტესთან იქნებიან და არა ჩვენ მოგვეთმასნებიან ასე ვთქვა და ეს გაკერპება არის ძალიან ცუდი რამ და ჩემი აზრით უფალი იმიტომ უშვებს ზოგადად სასულიერო პირების ცვლილებას მღვდელმთავრების ცვლილებას რომ ჩვენში ეს სტერეოტიპი გაკერპების სტერეოტიპი დაიმსხვრეს და ყველაფერი ხდება უფლის დაშვებით და მე მჯერავს რომ აი ეს ასე ვთქვათ პრეცედენტი რაც დაფიქსირდა ჩვენს რეალობაში წმინდა სინოდზე ძალიან სამწუხაროა ძალიან აი სინოდის წევრები გამოვიდნენ და ბოლო მომენტამდე არ გვინდოდა ამის გაკეთება მაგრამ მან გვაიძულა არ დაგვიტოვეს და ყველა ჩვენში თუ კი რაიმე არის ესეთი ცდომილება ყველამ შევიგონოთ არავინ არავიზე მეტი არა ვართ თავარი არის რომ თავმდაბლები ვიყოთ მორჩილები ვიყოთ და მე ვფიქრობ რომ აი ეს პრეცედენტი ბევრს გამოაფხიზლებს ბევრს შემოატრიალებს ეკლესიისაკენ და ალბათ უნდა
მოსახდენი იყო და ფარდა აიხადა ყველაფერს, არ არის დაფარული, რომელიც არ არის ხატნეს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მამა დავით საინტერესო საუბრისთვის. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა ზღვის უბანში მდებარე ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი.